ეს და ასევე ექვსა ყველაზე მეტი რეალური თანხა, ანუ кеში, რასაც ეძახიან ბანკში, აქვს ყველაზე მეტი აი ამ კომპანიას. ამიტომ ძალიან ბევრი რაღაცის უფლება შეუძლია მისცეს თავს ამ კომპანიამ. ამიტომ როდესაც საუბრობთ ღირს თუ არა ინვესტიცია კომპანიაში, რომელიც არის დღესდღეობით ყველაზე დიდი და რომელსაც აქვს საშუალება, რომ შეიძინოს ყველა სხვა მისი კონკურენტი კომპანია, ალბათ არის ერთ-ერთი მოტივატორი, რატომაც შეიძლება რომ დაფიქრდეთ დროის ინვესტიციაში ამ კომპანიაზე. მოდი დავიწყოთ, ესე იგი იდეა რა არის? მიმშევდით ეფლის ეკოსისტემაში და რა ხდება შემდეგ, ანუ რა არჩევანი გქონდა? პირველი არის iPhone-ი, რა თქმა უნდა, და ესეთი სიტუაცია იყო iPhone-ამდე, ანუ რასაც Steve Jobs-ი აღნიშნავდა 2008 წელს, როდესაც პირველად მოხდა iPhone-ის პრეზენტაცია, Steve Jobs-ი ამბობდა ესეთ რამეს, რომ სხვადასხვა კომპანიები აკონტროლებდნენ იმას, თუ რა იქნებოდა მობილურში, ანუ თქვენ როდესაც მობილური მოგდიოდათ, იქ იყო უკვე წინასწარ ჩაწერილი პროგრამები, ანუ თქვენ ამას ვერ ცვლიდით და ვერც არ თქონდათ საშუალება, რომ ვინმე დეველოპერს თავისი custom პროგრამა ჩაეწერა. ანუ შეზღუდული იყავ, ჩაკეტილი სისტემა იყო და ასევე ძალიან დიდ ყურადღებას ამახვილებდა keyboard-ზე, იმიტომ რომ თვლიდა, რომ ნებისმიერ პროგრამას, ნებისმიერ აპლიკაციას ჭირდებოდა თავისი კონკრეტული keyboard-ი, ანუ იმ ამოცანის გადასაჭერად, რასაც ეს აპლიკაცია თქვათ ჭრიდა. და ეს მიდგომა, რაც მანამდე იყო, იყო მისთვის სრულიად მიუღებელი და სწორედ აქედან ამ დღიდან დაიწყო, ასე ვთქვათ, ასეთი keyboard-ების ამოღება ხმარებიდან, ყველა გადავიდა ერთ დიდ ეკრანზე, რომელსაც ჰქონდა ვირტუალური keyboard. რასაც დღეს BlackBerry, თუ იცით, ისე უბრუნდება და მისი ბოლო მოდელი, ისე ის მის ბოლო მოდელს ისე აქვს ესეთი პლასტიკური keyboard-ი, ნუ მათი გადაწყვეტილებაა. და ამის შემდეგ შეიცვალა რეალურად ბაზარზე სიტუაცია. 2008 წლის შემდეგ სხვა შორს არ იყო იაორდებით მოფენილი, ასე ვთქვათ, ეს პირველი პრეზენტაცია მე პრიტიკოსები საკმაოდ ცუდად შეხვდნენ ამ სიახლეს, არ გეგონათ რომ თავიდან ყველამ თქვა რომ ვაიმე რა კარგია რომ iPhone-ია. არ იყო სინამდვილეში ეგრე, მაგრამ დროთა განმავლობაში ყველა მიხვდა რომ ეს იყო სწორი მიმართულება. ამ დღესაც ხედავთ იგივე Android-ის მობილურები, იგივე Windows-ის და ყველა სადაც დღეს იმყოფება, არის ამ გზის გაგრძელება. ანუ რატომ უნდა იყოთ მადლიერი ეფლის, აქ ჩვენ არ საუბრობთ, რომ თქვენ აქედან წახვალთ, უნდა იყიდოთ ეფლის მობილური ან რაიმე სხვა მისი მოწყობილობა. ეს წმინდად მომხარობის გადასაწყვეტია. მაგრამ აქ სხვა რაღაცა არის მნიშვნელოვანი, რომ ეფლმა წინ წაწია ბაზარი და ისეთი ინოვაცია შემოიტანა, რასაც დღეს ყველა ვიხენებთ. ანუ აქვს მნიშვნელობა ეფლის მოწყობილობა გაქვს თუ არა, ან Android-ის გაქვს თუ არა, ნებისმიერი სხვა. საბოლოო ჯამში ეს იყო კომპანია, რომელმაც პირველი, ასე ვთქვათ, ნაპერწკალი გააჩინა ამ საქმეში. ამიტომ ამის გამო მინიმუმ ადლიერი უნდა ვიყოთ ამ კომპანიას. რასაც სურათზე ხედავთ, არის 2008 წლიდან 2015 წლამდე ეფლის მობილურის, ასე ვთქვათ, განვითარების ეტაპები არის და დროთა განმავლობაში საკმაოდ მეტწილა ძალიან შეიცვალა ეს მობილური, იმიტომ რომ უნდა ითქვას, რომ ეფლი დიწილად დამოკიდებული არის ამ პროდუქტზე და მისი შემოსავლების უდიდესი ნაწილი მოდის სწორედ ეფლის iPhone-ის გაყიდვებით. ამიტომ დიდ ყურადღებას აქცევენ როგორც მის დიზაინს, როგორც მის განვითარებას და ამიტომაც არის, რომ დროთა განმავლობაში, როგორც ყოველ წელს ხდება ახალი პროდუქტის წარმოქმნა, არის ესეთი კონფერენციები, რომელიც ყოველ წელს წელიწადში ერთხელ ატარებს ეფლი და ხდება ყოველ ჯერზე რაღაც ახალი განახლების შეტანა. არის ორი კატეგორია, რომ ვიცოდეთ, არის ესებით დაბოლოებული, მაგალითად 4S, 5S, 6S და ამ და არის ჩაულებრივი რაღაც კონკრეტული რიცხვი. ეს 6 და 6S, მაგალითად 5 და 5S ერთმანეთთან კავშირში იმით არის, რომ რეალურად დიზაინს არ ცვლიდნენ ხოლმე და ესი როდესაც ემატებოდა, ეს სპიდის აღნიშნული იყო, ანუ იმატებდა hardware-ის მხრივ ვითარდებოდა, ანუ პროცესორი და თქვათ ეკრანი, პერფორმანსი და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო რაც წინ წელდა ამ მომენტში. ეს არის პირველი პროდუქტი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა დავიმახსოვროთ. და კიდევ ერთი საინტერესო ის არის, რომ Apple-ის ბაზარზე აქვს მხოლოდ 15% თავისი მოწყობილობის. ანუ რო წარმოიდგინოთ smartphone-ების ბაზარი, მხოლოდ 15% არის iPhone-ები. დანარჩენი არის სხვა Android-ი და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება თანხას, ანუ რო წარმოიდგინოთ, რაცაც ეს ბაზარი გამოიმუშავებს, იმის 94% მინის Apple-თან. ანუ 15% აქვს თვითონ მოწყობილობა და 94% აქვს მოგება. ანუ ძალიან დიდი განსხვავება არის იმის გათვალისწინებით, რომ თუ რამდენად დიდი არის ბაზრის წილი Android-ის, მაგრამ Apple-ი რამდენად მეტ ფულს გამოიმუშავებს. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი iPhone-თან ერთად არის iPad-ი. ეს არის 2015 წლის ბოლო პრეზენტაცია Apple-ის,
სადაც ტიმ ბუკმა წარმოადგინა ყველაზე დიდი iPad-ი iPad-ების ისტორიაში, ის არის დაახლოებით 13 ინჩის ინჩის ეკრანია, არის ძალიან სწრაფი და თვლიან რომ ეს არის iPad Pro, ანუ Pro იმისთვის რომ ეს დაახლოებით უნდა ჩაანაცვლოს ამან აგრეთუგან ლეპტოპია, ანუ იგივე MacBook-ი და თვლიან რომ ეს ასე ჰიბრიდი უნდა იყოს მობილურსა და ლეპტოპ შორის. და თვლიან რომ ამ ხრივ ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგეს, როდესაც ეს წარმოგვიდგეს. ასევე იყო Apple Pencil-ი, აღარ ისე მაინც აღნიშნავ, რომელიც ადრე Steve Jobs-მა თქვა, რომ ეს არავის არ ჭირდებოდა, მაგრამ ნუ რეონდელი მიდგომა Apple-ის არის სხვა, რომ თუნდაც იგივე ის Pencil-ი არის საჭირო რაღაც კონკრეტული ამოცანების შესასრულებლად. აი, ეს იგი ორი პროდუქტია, iPhone და iPad-ი, რომელიც რომელიც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ნაწილი არის software-ი, ანუ რა ოპერაციული სისტემა არის ამ კონკრეტულ მოწყობილობებში. ეს არის iOS-ი, აი როგორც არის Android-ი, მაგალითად ის იმ შემთხვევაში შეგვიძლია დიდივენი არის iPhone-ის მოწყობილობებზე და iPad-ებზე iOS-ი, როცა საუბარი მის iOS მოწყობილობებზე, საუბარი არის iPhone-ზე და iPad-ზე. ანუ iPad-ზე უკვე დიდივი iOS-ი არ არის, ოდნა მოდიფიცირებულია, მაგრამ მომხმარებელი ამას ვერ გრძნობს ისევე როგორც developer. რა არის პლუსი? წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ შეაბიჯეთ Apple-ის სამყაროში, ხართ developer-ი და ანუ რატომ უნდა დახარჯოთ დრო iOS-ის შესწავლაზე, რატომ უნდა წეროთ პროგრამები iOS-ზე? იმიტომ რომ სწორედ iOS 9-ის პრეზენტაციის დროს Apple-მა განაცხადა, რომ აი ეს მოწყობილობები, რომლებიც არის ჩამოთვლილი, ყველას მხარდაჭერა ექნებოდა ამ კონკრეტულ ოპერაციულ სისტემას. ანუ ამით რატო განსხვავდება ეს Android-ისგან? არ მოთ რომ Android-ი ცუდია, უბრალოდ რატო არის ეს Android-ისგან განსხვავებული? Android developer-ებს არ აქვთ იმის ფუფუნება, რომ უახლეს ოპერაციულ სისტემაზე იმუშავონ, იმიტომ რომ დაახლოებით ხოლმე 5% მოწყობილობების არის ამ უკანასკნელი ოპერაციული სისტემით დაკავშირებული, რაც არის ცუდი. მაგრამ რაც შეეხება iOS 4S-ი, რომელიც ყველაზე ასე ვთქვათ ბევრი არის ამ ჩამონათვალში, არის 2011 წელს თორმეტი პრეზენტაცია ბოლოს ამ კონკრეტულ მოდულზე ჩატარებული. ანუ Apple-ი ხარდაჭერას აგზერებს მოწყობილობებს, რომელიც არის დაახლოებით 4-5 წლის წინანდელი. და ეს გიხსნით ძალიან დიდ შესაძლებლობებს და 61% აი ამ მოწყობილობების, რაც არის ზოგადად Apple-ის მოწყობილობა, საუბარია iPad-ზე და iPhone-ზე, ეს არის დაახლოებით 1 მილიარდი აქტიური მოწყობილობა, ძალიან დიდ ბაზარზეა საუბარი. აქედან 61%-ზე არის უახლესი iOS. და თქვენ როგორც developers ამაზე დიდი ფუფუნება არ ამგონია რომელიმე სხვა პლატფორმაზე კონდეთ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ყველა ის სიკარგე, რაც დაემატა iOS 9-ს, გამოიყენოთ თქვენ უახლეს პროექტებში. და ესეთი რამე სამწუხაროდ არ არის Android-ზე, რაც ალბათ ღირს როგორც developer-მა, რომ დაფიქრდეთ, სანამ არ ჩემს გააკეთებ. სულ სხვა კატეგორიაზე გადავიდეთ, ეს არის Apple Watch-ი, რომელიც ასევე ძალიან პატარა არის, დაახლოებით 1 წლის არის. და მისი პრეზენტაცია, როდესაც მოხდა, ეს ყველაზე ძალიან დიდი მოვლენა იყო Apple-ისთვის, ყოველ შემთხვევაში. რატომ არის მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებული wearable tech? ანუ რატომ არის საინტერესო? საბოლოო ჯამში, ალბათ, ადრე თუ გვიან ყველაფერი კიდევ უფრო დაპატარავდება, ვიდრე არის, ეკრანი შეიძლება საერთოდ გაქრეს ადრე თუ გვიან და რაღაც გარკვეული მოწყობილობები, როდესაც მაჯაზე იკეთიათ, არის უფრო მარტივად სატარებელი, უფრო მარტივად გამოსატარებელი, არის ზომაში პატარა. და დაახლოებით აქეთკენ მივდივართ, რომ ნელ-ნელა ის დიდი მოწყობილობები გადადიან აი ესეთ ფორმას იღებენ. Apple-მა სპეციალურად გამოუშვა ოპერაციული სისტემა Apple Watch-თვის, ეს არის iOS-ი, ეს არის Watch OS-ი ქვია და პლუსი რაც არის, ის არის რომ თქვა თუ თქვენ ხართ iOS developer-ი და გაქვთ გამოცდილება ამ კუთხით, ძალიან მარტივად შეგიძლიათ ერთ კვირაში გაერკვეთ თუ როგორ უნდა წეროთ პროგრამები Apple Watch-ისთვის. რა არის ამის პლუსი? ბაზარი არის ახალი, ანუ ზოგადად ესეთი მოწყობილობები, ესეთი მოწყობილობები ბაზარზე არ არის ბევრი. პირველი არისო Apple-ი ამაში, Android-ის ასე ვთქვათ, smartwatch-ები გაცხრებით უფრო ადრე გამოვიდა, მაგრამ ერთ საინტერესო ფაქტი არის, რომ Apple-მა დაახლოებით 4 მილიონი მოწყობილობა გაყიდა უკვე ესეთი და შემოსავალი აქვს უკვე უფრო მეტი, ვიდრე ყველა სხვა Android-ის smartwatch-ს აღებული ერთად და არის რეალურად ერთი წლით უფრო გვიან გამოვიდა ვიდრე ნებისმიერი სხვა Android მოწყობილობა. ანუ აქაც შეგიძლიათ განსაზღვროთ, რამდენად კარგი არის, რომ გააკეთოთ აქცენტი აი ამ მოწყობილობაზე და არა მაგალითად Android-ის smartwatch-ზე. იმიტომ რომ
ეს უფრო მეტად არის ინტეგრირებული სისტემაში. ამაზეც მოგვიგენებით ვილაპარაკობთ, თუ რა პროგრამული ენით შეიძლება მასთან მუშაობა და რა გარემოში. მაგრამ მთავარი რაც უნდა დაიმახსოვროთ არის ის, რომ როდესაც თქვენ დახარჯეთ დრო და დაუშვათ, რომ თქვენ უკვე იცით iOS-ზე პროგრამირება, ჩაკვენთ, რომ უკვე იცით Apple-ზე პროგრამირებაც. და ერთი მთავარი დეტალი, ანუ არ მინდა ამ ყველაფერს შეხედოთ, როგორც საქართველოს გადმოსახედიდან. საქართველოში ეს აქვს შეიძლება 10 კაც ჯამში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ამაზე არ უნდა ეცადოთ პროგრამირებას, იმიტომ რომ ის ბაზარი შეიძლება არ არის მზად ჯერ, რომ თქვენი პროდუქტი მიიღოს, მაგრამ თქვენ უნდა იყოთ მზად, რომ როდესაც დადგება ის მომენტი, როცა გავრცელდება ეს პროდუქტი უფრო მეტად, ეფლი არ აპირებს ამის ხელისაღებას, არის ახალი, იქნება ბევრი ინვესტიცია და ბევრი საინტერესო პროდუქტი მორგებული ამ მოწყობილობაზე, რაც თქვენ ბაზარზე გაქცევთ უფრო კონკურენტულად. და რაც შეეხება უცხოურ ბაზარს, იქ არ არის ისე როგორც აქ, ანუ ყველას ვისაც აქვს მაგათ iPhone-ის გარკვეული აპლიკაცია რომელიმე კომპანიას, ისინი ცდილობენ, რომ მასაც მქონდეთ მისი Apple Watch ვარიანტი. ანუ ესეთი მიდგომაა, რომ იწერთ აპლიკაციას iOS-ისთვის, iPhone-ზე და შემდეგ იგივე აპლიკაციას თუ აქვს Apple Watch-ის ფარდაჭერა, იწერთ ამასაც. ანუ ეს არ არის, ეს მარტივად არ ხდება, რომ თქვენ დაწერთ iOS აპლიკაციას და ავტომატურად ის გაეშვება Apple Watch-ზე, ეგრე არ არის. ანუ გარკვეული მიდგომა ჭირდება, გარკვეული დიზაინი ჭირდება, მაგრამ ეს ყველაფერი არის ძალიან მარტივი. შემდეგი პროდუქტი, რიგით მეოთხე, არის მაკი. მაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი Apple-ისთვის, იმიტომ რომ პირველად რა თქმა უნდა ექმა არ დაუწყიათ iOS-ის და iPhone-ის მოწყობილობებით თავისი კარიერა, მათ დაიწყეთ პირველი iMac-ებით და დღეს ასე ვთქვათ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ასევე ამ ფასსაც, იმიტომ რომ ეს არის უახლესი ყველაზე ხელი ამ Mac-ს, არ აქვს ფულერი თუ გაგიგიათ, ანუ ავტომატურად ეს ამა გამოიწვევს, რომ უფრო თხელი გახდა, ზომაში შემცირდა და საერთოდ შეცვალეს ტექნოლოგია keyboard-ის, სულ სხვანაირი ტექნოლოგიით არის ახლა keyboard-ი აღჭურვილი აი ამ Mac-ებში, მაგრამ რა თქმა უნდა ისეთი ძლიერი არ არის, როგორც ჩვეულებრივად მაგალითად MacBook Pro და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვეულებრივ მომხმარებლებს, რომელსაც უნდა მაგალითად დოკთან მუშაობა, ბრაუზერი და ასე შემდეგ, მისთვის ძალიან მისაღებია, რომ ძალიან თხელი და ძალიან ადვილად ატარებს. და რა შეეხება პროგრამული კუთხით, საქართველოში არავის არ უნდა თქვენ რო წერდეთ Mac-ზე რაღაც კონკრეტულ აპლიკაციებს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა წერდეთ. უცხოეთში, საკუთარ როგორ ვთქვათ, Windows-ისთვის თქვენიცეთ რაღაც აპლიკაციას, ისევე არის macOS-ისთვის, ეს არის ოპერაციული სისტემა Mac-ისთვის, როგორც არის Windows-ი, ისევე არის თქვათ OS 10. და OS 10-ის სხვადასხვა ვერსიები გამოდის ყოველ წელს. ამიტომაც ვფიქრობ, რომ აქაც ღირს თქვენი დროის დახარჯვა, იმიტომ რომ ელემენტარულად თქვენ ვერ შექმნით iOS-ის აპლიკაციას თუ არ გაქვთ Mac-ი. ეს სამწუხაროდ შეგვიძლია თუ საბინიერო არ ვიცი, მაგრამ Windows-ზე გაქვს საშუალება, რომ მაგ ვირტუალურ მანქანაზე მოაწყოთ გარემო, მაგრამ ეს არ იქნება ეფექტური. ამიტომ პირველი რაც უნდა გაითვალისწინოთ, როდესაც იწყებთ პროგრამირებას iOS-ზე, უნდა გქონდეთ Mac-ის კომპიუტერი. არ არის აუცილებელი თქვენ უახლესი 3 წლისიანი და 4 წლისიანი Mac-ები ჩვენეთ შეძლებს იმ ამოცანის გადაჭრას, რაც თქვენ გინდათ. ამიტომ ფასი რო დაუშვათ დღეს Mac-ები ღირს 4000 ლარი და მეტი საქართველოში, ეგრე არის ფიქრობთ, 2000 ლარიანი მეორადი Mac-იც ჩვენად გამოგადგიოთ იმისთვის, რომ დაიწყოთ Apple-ზე პროგრამირება. ესეც საინტერესო ხაზი არის. კიდევ ერთი, რომელიც Apple-მა წარმოადგინა 2015 წელს, ეს არის Apple TV. ეს იყო ახალი, ასე ვთქვათ, ეს არის Apple-ის კონსოლი, სათამაშო. ეს არ არის მხოლოდ ტელევიზიისთვის, აი როგორც არის მაგალითად Xbox-ი და PlayStation 4, აი ისეთივე დაახლოებით ისეთივე იდეა ჩადო Apple-მა ამაში, იმიტომ რომ იმის გარდა რომ თქვენ შეგიძლიათ რომ უახლეს სატელევიზიო შოუებს უყუროთ ამ ბოქსის დახმარებით, ასევე დეველოპერებს მიეცათ საშუალება, რომ წერონ თამაშები და პროგრამები ამ კონკრეტული ბოქსისთვის. პლუსი ის არის, რომ თავიანთი ხმოვანი ასისტენტი აქვს ჩაშენებული ამ ბოქსში და თქვენ შეგიძლიათ სიტყვერად მოძებნოთ, ანუ არ არის keyboard-ი საჭირო, ან რაღაც მსგავსი, უბრალოდ საუბრობთ და ეძებთ რაღაც უახლეს შოუებს და ასე შემდეგ. ასევე პრეზენტაციაზე იყო წარმოდგენილი გარკვეული თამაშები, რომელიც იყო ამ კონსოლისთვის და წარმოდგენს, ანუ როგორც მაგალითად არის iOS-ი, როგორც თქვით, როგორც არის OS 10 და WatchOS-ი, ისევე არის tvOS-ი, რომელიც ბოლოს წარმოადგენს და ამისთვის არის ცალკე მისული, ვთქვათ, გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც დეველოპერს ეხმარება, რომ წეროს პროგრამები ამ ბოქსისთვის.
საქართველოში ისე ვიგივეს ვიტყვი, რომ აქ მოთხოვნა ალბათ არ იქნება ამაზე კარგად ამით, რომ ძალიან ახალი არის და სხვა არჩევანი ძალიან ბევრი არის, ეს უფრო ამერიკულ ბაზარზე გათვლილი, მაგრამ ვინც და თუ მოგიწიათ ადრე თუ გვიან მუშაობა უცხოურ ბაზარზე, იცოდეთ, რომ ამისთვის შეიძლება მოგიწიოთ რაც გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფის დაწერა. რაც როგორც აღნიშნე, ისევე ადვილი არის, როგორც მაგალითად ეფლში შემთხვევაში. საინტერესო ფაზი არის. და ესე იგი, ეს პროდუქტები რაც განვიხილეთ, ეს იყო iPhone-ი, თქვა და iPad-ი, Apple Watch-ი, Mac-ები და ეს TV box-ი, ასე ვთქვა, Apple TV და ბოლო გაჩერება ყველაფრის არის App Store-ი. ანუ ჩვენი მიზანი რა არის, რომ საბოლოო ჯამში, როდესაც ვიწყებთ პროგრამირებას, უნდა ავირჩიოთ პროდუქტი, რაზეც გვინდა პროგრამის დაწერა. ეს არის არჩევანი, რაც აქამდე გავიარეთ. აქედან ერთ-ერთი არჩევა არის, რომ კარგი, თუ გაქვთ რაღაცა კონკრეტული მიდგომა და იდეა. ქონი აპლიკაციის თუ რაიმე სხვა თუ გაქვთ არც. მაგრამ საბოლოო ჯამში რაც არ უნდა გააკეთოთ, ბოლო გაჩერება იქნება App Store-ი. რატომ არის App Store-ი მნიშვნელოვანი? დღესდღეობით უკვე ბუნებრივი არის, რომ თქვენ თუ რაღაც აპლიკაცია გჭირდებათ, ნებისმიერ მოწყობილობაზე, ეს არის iOS თუ Android-ი, შეხოთ კონკრეტულ App Store-ზე და გაგიმეთ, ეს უკვე ბუნებრივი არის, მაგრამ ადრე ესე არისო, არც 2008 წელს არისო ესე, როდესაც პირველი iPhone-ი წარმოადგინა Steve Jobs-მა, ეს საერთოდ არ არსებობდა, ანუ პირველი iPhone-ი რომ გამოვიდა შემდეგ iPhone-ამდე ესეთი რამე არისო, ანუ იგივე მიდგომა იყო, რომ თქვენ ჩაკეტილიყავთ სისტემაში და ეფლიერსაც გთავაზობდათ, ხოლმე ის აპლიკაციები ქონდათ. მაგრამ დროთა განმავლობაში ძალიან დიდი მოთხოვნა იყო დეველოპერებს, რომ იქნება მოგცეთ საშუალება, რომ ჩვენს გავაკეთოთ ჩვენი კონკრეტული პროგრამები ამ მოწყობილობისთვის და ერთი წლის თავზე დაიშვა App Store-ი, სადაც დეველოპერებს უკვე ქონდათ საშუალება, რომ რაც უნდათ ის გაეკეთებინათ. და ამან რეალურად შეცვალა არა მარტო Apple-ის ასე ვთქვათ, კეთილდღეობა დღეს დიდად ამ ასე ვთქვათ Store-ის დამსახურება არის, იმიტომ რომ Apple თვითონ ამბობს, რომ მთავარი არ არის iPhone-ი, მთავარი არის ის პროგრამები, რომლებიც არის iPhone-ზე. ეს ხდის iPhone-ს განსაკუთრებულს და ამიტომაც მოწონს მომხმარებელს iPhone-ი, რომ აქვს ესეთი ფართო არჩევანი აპლიკაციების. რაც უნდა აღინიშნოს, განსხვავება Android-ის Store-სა და App Store-ს შორის, ან Google Play-სა და App Store-ს შორის არის შემდეგი, რომ თქვენ როდესაც წერთ თქვენ პროგრამას, მაგათა ხართ web developer-ი, ვისაც ქონიათ გამოცდილება, თქვენ უბრალოდ აიღებთ თქვენ კოდს და დააგდებთ სერვერზე და ის გაიშვება იმ მომენტში და როცა ის დააგდებთ სერვერზე. მაგრამ ეს არ არის App Store-ის შემთხვევაში. თქვენი კოდი უნდა გაუშვათ review-ზე. ანუ რას ნიშნავს ეს? ანუ თქვენ დაწერთ პროგრამა, თქვათ მუშაობს ის თქვენ თქვათ ემულატორზე მოწყობილობაზე გატესტ თქვა ფერიქსია, მაგრამ შემდეგი ეტაპი არის, როდესაც Apple-მა უნდა შეამოწოს ეს და თქვას, რომ კი, კარგია, კარგად არის გაკეთებული, არაფერს ისეც არ აკეთებს, რაც არ ყვევს თქვენს ირადი ინფორმაციას ან რაიმეს იპარავს თქვენი მოწყობილობიდან, რას არ ხდება Android-ზე. ანუ Android-ზე თქვენ შეგიძლიათ დაასაბმიტოთ აპლიკაციას დაახლოებით 4 საათში აისახება, რაც შეეხება Apple-ს, იქ დაახლოებით 1 კვირიდან 2 კვირამდე იწელება ეს პროცესი. თქვენთვის როგორც დეველოპერთვის ეს რა თქმა უნდა ცუდია და უნდა გაითვალისწინოთ, რომ როდესაც თქვენ წერთ კოდს, ამას ვიღაცა ნახავს, ანუ არა რობოტი ან რაღაცა სხვა პროგრამა კი არ შეამოწმებს ამდენ მუშაობს, ამეთ ადამიანი შეამოწმებს ამას და შეიძლება თქვენი აპლიკაცია და რეჯექტონ, ანუ უკან გამოგიგზავნ და თქვა რომ ამას არ აუტვირთავთ, იმ შემთხვევაში თუ მაგალითად არ არის დაცული დიზაინ პატერნები კოდის წერის, ან თქვენ იყენებთ ისეთ API-ს, რომელიც არ არის კარგი რომ გამოიყენო, ან შეიძლება თქვენ ჩუმად მომხმარებლის ინფორმაციას აგზავნით რაღაცა სერვერზე და ინახავს, ამ შემთხვევაში თქვენი აპლიკაციას გამოგიგზავნიან უკან და გეტყვიან რომ აი ესა და ეს პრობლემები შეასწორეთ და უკან გამოაგზავნოთ. ამაში ძალიან ბევრი დრო შეიძლება დაიხარჯოს. რა არის პლუსი ამის, რომ Apple-ის დეველოპერები თავიდანვე კოდს უფრო სხვანაირად უყურებენ, როდესაც წერენ, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი პროცესია, რომ თქვენ კოდს წერთ და უკან რაღაცა დგას და გიყურებს როგორ წერთ, დაახლოებით ეგეთი პრინციპია და ცდილობთ რომ რაც შეიძლება კარგად გააკეთოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ გინათ ალბათ მაგაში დროის დახარჯვა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ დედლაინი, გინათ რომ აპლიკაცია აითვირთოს იმ ერთ კვირას ყველა ითვალისწინებს, როცა დაასაბმიტებთ და გააგზავნით, მაგრამ აი უკანო დაგიბრუნდებათ ეს ყველაფერი. შემდეგ რიგში ახლა უნდა ჩადგეთ, ეგ არის ცუდი. ანუ რვა დღე ელოდეთ, თქვენი აპლიკაცია ნახეს და გითხრას, რომ არ არის კარგი და მოდი შეასწორე და შემდეგ ისევ დგებით რიგში და შეიძლება მოგიწვიოთ ისევ 8 დღე ლოდინგი. ანუ შეიძლება ძალიან ბევრი დრო დახარჯოთ ამაში. მაგრამ ეს დეველოპერების კუთხით არის რაღაც მხოლოდ ცუდი. მაგრამ მომხმარებლის არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ დაცულობა, რასაც ქვია, ანუ ის აპლიკაციები, რომელსაც თქვენ იწერთ მოწყობილობაში, გარანტირებულია, რომ არის შემოწმებული, არ იპაროს თქვენ ინფორმაციას და ისეთ რამის არ შვება, რაც არ უწერია დესკრიფშენში. ანუ მაგასაც აქციონ ყურადღებას, ანუ თქვენ ამბობთ, ჩემი აპლიკაცია მაგალითად არის რემაინდერი, დავაყენებ დროზე და თქვათ გამაგვიძებს ან რაღაცას იზამს. მაგრამ ამავდროულად თქვენი აპლიკაცია რაღაცას
რაღაც უცნაურობა შვება, ან ფოტოებს, რომლებიც არის თქვენ მოწყალობაზე, რაღაც ჩუმად ინახავს სადღაც. ამის გამო დაარეჯექტებენ. და თქვენ იმისი შეარ უნდა ქონდეთ, რომ რაღაც კონკრეტული აპლიკაცია რაღაც ცუდ საკეთებს, რაც Android-ის მომხმარებელს უნდა ქონდეთ. იმიტომ რომ რეალურად არავინ არ მოწონს აპლიკაციას ესე ცხადად. რა შეცვალა App Store-მა? არის ის შეცვალა, რომ დაახლოებით 25 მილიარდი მოუტანა დეველოპერებს თავისი გაშვების თხიდან და დეველოპერები ამით არიან ძალიან კმაყოფილები და უნდა იყვნენ. და ბოლოს უკვე ბოლო 2 წელია დაახლოებით დეველოპერ შემოსავალი ორჯერ გაიზარდა App Store-დან და რატომ? იმიტომ რომ Apple-მა დაამატა Apple Pay, თუ იცით ესეთი გადახდის სისტემა არის, რომელიც დაუშვათ ეფლის მოწყობილობა, ან ეფლის მობილურ შეგიძლიათ მიადოთ რაღაც არ უკონტაქტო გადახდა განახორციელოთ, როგორც მაგათი დაახორციელოთ ბარათი. ჩვენთან ეს არ არის, მაგრამ ამერიკაში ძალიან პოპულარობით სარგებლობს და ასევე კიდევ ერთი რამა ძალიან გაამართლა ეს ყველაფერი, რომ თქვა თქვენ აპლიკაციაში არის in-app purchase-ი, ანუ რაღაც კონკრეტული, მაგრამ თამაშია. და მეორე ტური არის ფასიანი. და გთხოვთ, რომ აი გადაიხადეთ. ადრე თქვენ ამისთვის მოგიწევდათ შეგეყანათ საკრედიტო მონაცემები და ნუ დრო დაგეხარჯოთ და რაც რა თქმა უნდა სერვერზე შეიძლება ვიღაცამ თქვა, რომ აი მეზარება და არ მინდა. მაგრამ მაშენეკ რაც დაემატა Touch ID-ით გადახდა, ანუ Apple-ს აქვს Touch ID, შეგიძლიათ თქვენ თითის ანაბეჭდი, თქვენ თითი დაადოთ Home Buttons და ავტომატურად ჩამოგაჭრით ფულს. ანუ ამაში დროს აღარ ხარჯავთ და აი ამ კონკრეტულმა ვითომ დიდი არაფერმა, მაგრამ აი ამ კონკრეტულმა გადაწყვეტებამ მოიტანა ის, რომ დეველოპერებს ორჯერ გაეზარდა ჩემოსავლები საკუთარი აპლიკაციებისგან. ასე რომ თუ თქვენ ფიქრობთ, რომ მოდი გავაკეთებ iOS აპლიკაციას და საქართველოში ამაში ფულს არავინ არ გადაიხდის, ეგ თავიდან უნდა იცოდეთ, მაგრამ უცხოეთში არის ეს კულტურა, რომ ამაში ფულს გადაიხდიან. ის 99 ცენტია თუ 1 დოლარია, ჩვენთან ძალიან ბევრი ფული არის უკვე, უცხოეთში არ არის ეგრე, 1 დოლარი 1 დოლარია. და იდეა ის არის, რომ თქვენ არ უნდა იყოთ კონცენტრირებული მხოლოდ იმაზე, რომ მე გავაკეთე აპლიკაცია და ვიღაცა დამკვეთმა ფული გადამიხადა. ეგ კაია, მაგრამ არ არის მხოლოდ ეს ერთი გზა. არის მეორე, როცა თქვენ აპლიკაციაში ააკეთებთ ისე აწყობთ, ან თქვა ისეთ ფიჩერს ამატებთ, რომელიც მხოლოდ იმ შემთხვევაში იხსნება, თუ კონკრეტული მომხმარებელი გადაიხდის თქვა 1 დოლარს. და უცხოეთში მეცნიერ ამას გადაიხდიან. და რაც აქვს განსხვავება ამ ყველაფერს Android-ისგან არის ის, რომ Android-ის მომხმარებლები ჩვეულები არიან, რომ ფული არ უნდა გადაიხადონ, ანუ არ უნდათ რომ უფასო აპლიკაციებია ყველა, არის ფასიანი, მაგრამ iOS-ის და უფრო App Store-ის მომხმარებლები უფრო მიჩვეული არიან ფულის გადახდას აპლიკაციაში და არენანებად, ასე ვთქვათ, და ეს კულტურა არის მათში, ვიდრე ის, რომ თქვა Android-ის მომხმარებელს, რომ თქვა გადასახდელი კონდეს, არ დასერჩავს და რაღაცა პირატულ ვერსიას გადმოწერს. ასე რომ შეიძლება მაგხრივ Android-ის მომხმარებელი ან დეველოპერი დაიჭაროს. ეს კაი, ბოლო გაჩერებას ვნახეთ, მაგრამ აი ამ კონკრეტულ პროდუქტსა და ბოლო გაჩერებას შორის არის რაღაც სივრცე, რასაც ნიშნავს როგორ უნდა გავაკეთო აპლიკაცია. ანუ რა მჭირდება აპლიკაციის გადაკეთებას. ეს უკვე არ არის უბრალოდ ჩასმული, ეს მართლა დეველოპერების კონფერენცია იყო, სადაც ერთმა პირველად თქვა, რომ Swift-ი იყო მათი ახალი პროგრამული ენა და ეს მართლაც გახარებული დეველოპერის და გაოცებული დეველოპერის სახე არის, რომელსაც ესე გაუხარდა ახალი პროგრამული ენის წარდგენა. იმიტომ რომ Apple-ს არ ქონდა დაანონსებული, რომ ის ახალი პროგრამული ენის წარდგენას აპირებდა, მაგრამ ესე უცებ თქვა, რომ ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ Swift-ზე და აი ქონს Swift-ი და საბოლოო ჯამში ამან დიდწილად შეცვალა დამოკიდებულება ამ პლატფორმის მიმართ. რატომ? იმიტომ რომ მანამდე არა, ეხაც არის ორი არჩევანი, ერთი არის Swift-ი, რომელიც არის დაახლოებით წელიწად ნახევრის, ანუ ძალიან პატარაა, მაგრამ უკვე ძალიან ძლავრი არის და ამაზე ვისაუბრებ, და მე არის Objective-C, რომელიც არის უხსოვარი დროიდან C-ის ერთ-ერთი გაგრძელება არის, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი ხანი არის Apple-ის ენა არის, ასე ვთქვათ, როგორც მაგალითად Android-ისთვის ასოცირდება Android-ის Java, ისე ასოცირდება Apple-თან Objective-C. ოღონდ Objective-C Java-ზე კიდევ უფრო მოხუცი არის, ასე ვთქვათ, და ყველანაირი, ვთქვათ, framework-ი, ანუ ის კოდები, ის პროგრამული უზრუნველყოფა, რაც Apple-ს ქონდა დაწერილი, ყველაფერი იყო მიბმული Objective-C-ზე. და პლუსი რა არის აი ამ ორი ენის ერთად ცოდნის, ისინი კარგად მუშაობენ ერთმანეთთან. ანუ თქვენ გაქვთ საშუალება, რომ Objective-C-ს არსებული კოდი მარტივად გამოიყენოთ Swift-ის პროექტში და პირიქით, Swift-ის კოდი გამოიყენოთ არსებულ Objective-C-ის პროექტში. ეს არის ძალიან დიდი პლუსი. ესენ იზოლირებული ენები არ არიან. ან თქვენ შეგიძლიათ, რომ მაგალითად ანუ ახალგაზრდა iOS პროგრამირებაში და 95% ბიბლიოთეკებით, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ რაღაც კონკრეტული ამოცანის გადაჭრაში, დაწერილი არის Objective-C-ზე. მაგრამ არ არის არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ Swift ძალიან მარტივად შეუძლია არსებული Objective-C-ის ბიბლიოთეკის გამოყენება თავის პროექტში, ან თავის კოდში.
ესა კონკრეტული ტექნიკური დეტალები არის, მაგრამ იდეა ის არის, რომ სულ შეუძლია Objective-C-ის კოდის გამოყენება. ანუ არ არის ყველაფერი ნოლიდან დასაწერი. და რაც იყო ძალიან საინტერესო არის ეს, რომ Swift-ი იყო ერთი წლის, როდესაც Stack Overflow-ზე ჩაატარეს გამოკითხვა, ანუ რაღაც გარკვეული გამოკითხვები ტარდებოდა ამ კითხვას ერთად ძალიან ბევრი სხვა კითხვის დასმული, რომელი ენა იყო მათთვის ყველაზე მეტად საყვარელი, ასე ვთქვათ, რომელი ენასთან მოწონათ მათ მუშაობა. და უკვე ერთი წლის თავზე Swift-ი იყო პირველი ამ ჩამონათვალში. Swift-ს არ ვაქებ, იმიტომ რომ უბრალოდ მინდა რომ რაღაც განახოთ, რომ Swift-ი რა კარგია. მართლაც ეგრე არის, არა მარტო ანუ ის ადამიანები რომლებიც ამ ენასთან მუშაობენ, ისეთები რომლებიც თქვა Objective-C-ზე იყვნენ ან სხვა პროგრამულ ენებზე და ნახულობდნენ თუ რა შესაძლებლობები ქონდა Swift-ს, ისინი თვლიდნენ, რომ ანუ ღირდა გადასვლა. ანუ აქამდე ადამიანები თავს იკავებდნენ iOS-ისგან, იმიტომ რომ მათ არ უნდათ Objective-C-ს სწავლა, იმიტომ რომ Objective-C რეალურად ძალიან მახინჯიენა არის, იმავდროულად თქვას, ისაც ქონია ჩერება და Swift-ი არის უფრო სკოტ სკრიპტინგ ლენგვიჯთან არის ახლოს, ვისაც ქონიათ JavaScript-თან შეხება, ძალიან ასე ვთქვათ, ჩათვალეთ, რომ 80% იცით უკვე Swift-ის სინტაქსის და ასევე ამბობენ, რომ Swift-ი არის სხვადასხვა პროგრამული ენების საუკეთესო გაერთიანება. იმიტომ რომ ამ პროგრამულ ენაში შედის, ვთქვათ, როგორც ვთქვათ, JavaScript-ის, ვთქვათ, ჩათვალეთ, რომ ვიღაცა ჭკვიანი ადამიანები დაჭდნენ ან დაალაგეს ის კარგი ენები, რაც იყო, რაც არის ამ ეტაპზე ბაზარზე და ყველა კონკრეტული ენიდან აიღეს რაღაცა საუკეთესო თვისებები და გააერთიანეს აი ამ ენაში. ენა ამ კონკრეტულად Swift-ის 2.1 ვერსია გამოვიდა ეხლახანს და ასე ვქო ძალიან დიდ მომავალწუთიან წარმატებას, იმიტომ რომ თვლიან, რომ Swift-ი იმდენად კარგია, რომ არ არის საჭირო, რომ ეს მხოლოდ iOS-ში იყოს, ანუ არ მოკვდეს ამ კონკრეტულ სისტემაში. და საშუალება კონდეს ხალხს, რომ Swift-ი გამოიყენონ თქვათ ვებში, თქვათ Swift-ი გამოიყენონ რაღაც კონკრეტული ამოცანების გადასაჭრად iOS-ის გარეთ. და ამაზე მიდის უკვე მუშაობა. ნახოთ რა იქნება. ანუ როდესაც თქვენ იწყებთ iOS-ის პროგრამირებას და გაქვთ ორი არჩევანი, საწავიდე Objective-C-ზე წავიდე თუ Swift-ზე წავიდე, არის ეს ორი გზა. ჩემი მრჩევა იქნება, რომ წახვიდეთ Swift-ზე, იმიტომ რომ ეს არის მომავალი, თვითონ ამბობს, რომ ის ძალიან დიდ ინვესტიციას ჩადებს ამ კონკრეტული ენის განვითარებაში და მის პროდუქტებს მიაბავს, ასე ვთქვათ, ამ ენას ძალიან მალე. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, გაწელილი პროცესია, ესე არის, იმიტომ რომ მომავალ წელს ვიღაც ეტოს Objective-C აღარ გქონდა. ამას არავინ არ ეცარტყვის, ალბათ კიდე ერთი 10 წელი. მაგრამ იდეა ის არის, რომ Swift-ი ადრე თუ გვიან გახდება ნომერ პირველი ენა. დღეს ის არ არის ნომერ პირველი, იმის გამო, რომ ძალიან დიდი ხანი არის Objective-C არის და ძალიან დიდრო უნდა, რომ დეველოპერები გადაეცხონ ადრე თუ გვიან Swift-ზე. ასე რომ ეს არის ჩემი ნარჩევა, რაც შეეხება ენას. და მნიშვნელოვანი ფაქტორი, ენა ვიცით უკვე რა ვირჩიოთ, მაგრამ დავირჩიეთ Swift-ი, მაგრამ სად შემიძლია ამ ენის გამოყენება? ჭირდება რაღაც გარემო, ასე პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც დამეხმარება, რომ გავაკეთო აპლიკაციები iOS-ისთვის და სხვა მოწყობილობებისთვის. ეს არის Xcode-ი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, Visual Studio-სთან ვისაც ქონია შეხება, ან სხვა რომე web editor-თან ქონია შეხება, არის იმის ანალოგი, იყო ეფლში, რომელიც არ არის იდეალური, მაგრამ ნუ ეს არის, რაც არის და ნუ იდეაში რაც დრო გავადა, ვთქვათ, ხშირად გექნება შეხება ამ კონკრეტულ editor-თან, შეერჩევით, შეიყვარებთ და შემდეგ უკვე ძალიან მარტივად გამოგიყენებთ. დასაწყისში შეიძლება, ანუ რა არის ცუდი დასაწყისში? ცუდი ის არის, რომ თქვენ ვერ ხვდებით, რომ თქვენ შეგეშალოთ რამე თუ თვითონ სისტემა შეეშალა რამე. ანუ ეგ არის პრობლემა ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცას რომ დაწერ და არ მუშაობს, ანუ პირველ რიგში ამოთ რა, ალბათ ჩემი ბრალია, მაგრამ ხანდახან თქვენი ბრალიც არ არის, არის ხანდახან თქვენ ედიტორის ბრალი, რაღაცა რო არ მუშაობს და ამ ყოველთვის დროთა განმავლობაში გამოცდილებით დააგროვებ. Xcode-ის დღევანდელი ვერსია არის უკვე 7 გაცდენილი, ანუ 7 წერტილი რაღაც არის და ადრე საერთოდ ეს Xcode-ი თვითონ ორად იყო გაყოფილი. ტექნიკური დეტალებია, მაგრამ თვითონ ჩათვალეთ, რომ ორი სხვადასხვა ედიტორში შეიძლება მუშაობა, რომ გაეკეთებინათ ერთი კონკრეტული აპლიკაცია. iOS 5-დან ეს ყველაფერი შეიცვალა და დღეს უკვე როცა თქვა iOS 9, გვაქვს ერთ-ერთი საუკეთესო ედიტორი, რაც აქამდე ქონია, ძალიან ბევრი ფიჩერით და პლუსი რა არის, თქვენ შეგიძლიათ, რომ იგივე iOS-ის თვის აპლიკაციები, Apple Watch-ის თვის, tvOS-ის თვის, თუ macOS-ის თვის ყველაფერი გააკეთოთ აი ამ კონკრეტულ ედიტორში. და კარგად არის ერთმანეთთან თანხვედრა კონკრეტული პროექტების და კოდის. ან ძალიან კარგად მოსახმარი არის და როდესაც თუ გვექნება ამათა შეხება ერთად,
მომეწონებათ ერთ წუთით, იმიტომ რომ სხვა გზა არ გაქვს. და ბოლოს ესე იგი, პატარა რომ შევაჯამოთ ის გზა რაც შეიძლება თქვენ გაიაროთ. ანუ იდეა რა არის ამ ლექციის? არ არის ისე, ჩვენ ვთქვათ რომ Android-ი არის ცუდი, რომ აი ეს მოკეთო ორი გზა არის. Android-ი, როცა თქვენ გინათ მობილური აპლიკაციების შესწავლა, არის ორი ვარიანტი. მოდი წავიდე Android-ზე, მოდი წავიდე iOS-ზე. ანუ არ ვუთ რომ Android-ი არის ცუდი, უბრალოდ ნახოთ რატომ არის კარგი Apple-ზე პროგრამირება. არაფერი არ მითხო, არ მითხავს ფულზე, ანუ ფულში გულისხმობ ანაზღაურებას. ანუ ეს ალბათ ერთ-ერთი მოტივატორი არის, მაგრამ ნუ მაინც ვიმხედავს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი არის უცხოეთში Objective-C-ის, იმიტომ რომ Swift-ი მაშინ არ იყო, უკავშირე მონაცემებით, დეველოპერის ხელფასი ერთ-ერთი პირველი ალბათ. და ვფიქრობ, რომ მაგის გამო შეიძლება დაფიქრდეთ და გადაწყვიტოთ, თუ რატომ ღირს ამ მიმართულებით წასვლა, იმიტომ რომ თქვენი ანაზღაურება საქართველოს თარიღებში შეხედოთ, როგორც მაგათაც ეფლში რასთან ასოცირდება, ვისაც ძულს ეს კომპანია, რაც გოგონა დგას საკეშ და იღებს სელფის. ანუ ეს არ არის ეფლი რეალურად. ეფლი არის აი ეს პროდუქტები და ის შესაძლებელი რაც თქვენ გაქვთ. ანუ როცა ვსაუბრობთ ეფლზე, მითხა წარმოგიდგენთ ის ძალიან დიდი მომხმარებლების რაოდენობა, რომელსაც აქვს ეს მოწყობილობა და რომელსაც უყვარს ის. ეს არ არის თქვენთვის პრობლემა, ეს არ უნდა გაწუხებდეთ, რომ რატომ უყვარს ვიღაცას ეფლის მოწყობილობა ესე ძალიან და რატომ ეფლის ამდენ ფულს. იხდის, არ არის ეს ჩვენი პრობლემა. ჩვენი მიზანი რა უნდა იყოს, რომ საშუალება გვაქვს, რომ ამ მომხმარებელს ჩვენი აპლიკაცია როგორღაც მივიტანოთ მის მობილურამდე და ამით კონდეს ჩვენ სარგებელი. ანუ ის ყველა მოწყობილობა, რომელიც არის დღესდღეობით და ეს არის დაახლოებით 1 მილიარდი iOS მოწყობილობა მსოფლიოში, არის თქვენი პოტენციური ბაზარი, სადაც შეგვიძლია თქვენი აპლიკაცია გაყიდოთ. ანუ თქვენ გიხარდეთ, რომ ესეც ეფლი კარგი მარკეტინგი, თქვათ, კარგად შეფუთული, თქვათ, პროდუქტი თუ რაღაც გარკვეული მანქანები ცდილობს რომ მომხმარებელს მოაწონოს თავისი პროდუქტი, ეს არის თქვენთვის კარგი. იმიტომ რომ მე მინდა ამ ყველაფერს შეხედოთ როგორც დეველოპერის კუთხით და არა ის რომ აი Android-ის ტელეფონი მაქვს, ან უბრალოდ გამვლელი ვარ და Windows-ის ტელეფონი მაქვს და არც ერთი არ მომწონს. ანუ უნდა მოგწონდეთ და ჩემრჩევა იქნება რომ აირჩიეთ ერთ-ერთი, ანუ Android-ი ან iOS-ი, მაგრამ არ თქვათ რომ აი მე ვიქნები მარტო iOS-ის დეველოპერი და არ გავიხედავ Android-ისკენ ან სხვა თქვათ ტექნოლოგიისკენ. ესეც არ არის სწორი მიდგომა. თქვენ თუ დახარჯავთ საკმარის დროს და შეისწავლეთ ამ კონკრეტულ ტექნოლოგიას, მარტივად შეგიძლიათ გადახვიდეთ ნებისმიერ სხვაზე. და ჩემრჩევაც ეგ იქნება, რომ არ შეჩერდეთ მხოლოდ ერთზე და განავითაროთ თქვენი ცოდნა. და ეხლა გავაგრძელოთ, ანუ დასაწყისში რა იყო? ჩვენ ავირჩიეთ, ჩავთვალოთ რა ავირჩიეთ ეფლი და რა Android-ი და გავაგრძელეთ პირველი რა საფეხური, რაზეც თქვენ მოგიწევთ მუშაობა, არის გარემო და ენა. ეს არის Xcode და Swift-ი. ავირჩიეთ Swift-ი როგორც უკეთესი არჩევანი დამწყებით ვიდრე Objective-C. და Xcode არ აღვირჩევრა ჩვენ მაგილოთ აერჩიეს და რაც შეეხება პროდუქტებს, პროდუქტები არის 4, სადაც შეგიძლიათ თქვენი აპლიკაცია გააკეთოთ. TVOS-ი დავიწყოთ. ეს არის iPhone-ი, iPad-ი, Apple Watch-ი და Mac-ი. ალბათ დასაწყისისთვის სჯობს, რომ აი ამ სამზე მოახდინოთ კონცენტრაცია და უფრო მეტად ალბათ ზედა 2-ზე. და იმის შემდეგ, რაც თქვენ შეძლებთ და თქვენ პირველ აპლიკაციას გააკეთებთ iOS-ისთვის, ძალიან მარტივად შეძლებთ იგივე გაკეთებას Apple Watch-ისთვის. და საბოლოო დანიშნულების ადგილი, ანუ საბოლოო გაჩერება ამ ყოველთვის იქნება App Store. ეს არის, ასე ვთქვათ, შეჯამება, ეს არის გასავლელი გზა, რომელიც უნდა გავიაროთ. და რატომ უნდა გავიაროთ ეს გასავლელი გზა? მთელი slides-ის განმავლობაში მაგას ვწამდი პასუხს, რეალურად. იმიტომ უნდა გავიაროთ, რომ Apple დღესდღეობით არის ის კომპანია, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ ყავდეთ ძალიან ბევრი მომხმარებელი. თქვენ შრომას რეალურად ნახავთ ძალიან ბევრი მომხმარებელი. Android-ზე შეიძლება იგივე, თუ იმენს, თქვათ, სისხლი უკივის და ამბობს, რომ აი Android-ი რატომ არა და Android-ზე ხო იგივე ყველაფერი შეიძლება. კი ბატონო, შეიძლება ბევრი რაღაცა უკეთესად ხდებოდეს. ანუ ესე არის, რომ Apple-ის საკეთს არ ყველაფერი საუკეთესო. ძალიან ბევრი ბაგი აქვს iOS, ძალიან ბევრი პრობლემაა კონკრეტულ მოწყობილობას, ხშირად გამოდის აპდეიტები, მაგრამ ეს არ არის ფაქტი, რასაც შეიძლება რომ თქვა, რომ აი ეს ამის გამო მე არ ავირჩევ ამ კონკრეტულ მიდგომას. რატომაც არა. ყველას აქვს პრობლემები, Android-საც აქვს, Windows Phone-საც აქვს, iOS-საც აქვს და ექნება ალბათ მომავალშიც. მაგრამ რაც გასათვალისწინებელი არის ის, რომ მომხმარებელიც, რომელსაც აქვს თავისი მოწყობილობა, ის მას უყვარს. Apple-მა ბოლოს თავის პრეზენტაციაზე თქვა, რომ ანუ customer satisfaction-ი არის ესეთი, ვთქვათ, ტერმინი, რომელსაც ხშირად ამაყობს Apple-ი. მისი მოწყობილობები რამდენ კმაყოფი არის კონკრეტული მომხმარებელი და 99.99% გოდი შექონდა ბოლო iPhone-ს ანუ მომხმარებლების კმაყოფილების ხარისხი. ეს ჩათვალეს რომ თქვენ ყავთ, თქვენ
პროექტს, ვთქვათ, აპლიკაციას, ხავს უკვე წინასწარ ძალიან კეთილგანწყობილი მომხმარებელი, რომელიც უყვარს თავისი მოწყობილობა და რომელიც რამე რო იყოს ფულსაც გადაიხდის ამაში. ამიტომ ამაზე მეტი შესაძლებლობა, ან დღესდღეობით სხვა ვებსაიტი პლატფორმა ამ შესაძლებლობას ვერ მოგცემ. და რაც მნიშვნელოვანი არის, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მაინც დეველოპერული კუთხით მინდა რომ შეხედოთ ამას, iOS-ი არის ის ოპერაციული სისტემა, რომელიც დაახლოებით 61% მოწყობილობებზე არის გაშვებული. და ამით ვერ დაიკვახნის ვერავინ. ამიტომაც ვფიქრობ, რომ თქვენ ინვესტიცია დროის მხრივ, ღირს თუ არა ეფლში. ვფიქრობ, რომ ღირს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში უფრო დიდი შედეგი გექნებათ და უფრო მეტ ადამიანს, ან ეფლის მიზანი, ეფლის საკუთარ მიდგომა რა არის, რომ ის უშვებს პროდუქტს, რომელიც არის პრემიუმ ხარისხის. ან რატომ არ აკლებს ეფლი თავის მოწყობილობებზე, ვთქვათ, ფასს? იმიტომ რომ ეფლი თვლის, რომ მისი მოწყობილობების ფასის დაკლება ავტომატურად გამოიწვევს მომხმარებელში მისი ნდობის დაკარგვას. ანუ მომხმარებელი იხდის ფულს, მომხმარებელი ენდობა ეფლს, იმიტომ რომ თვლის, რომ ის არის ყველაზე დაცული, ყველაზე კარგი დიზაინის, ყველაზე კარგი ოპერაციული სისტემის და ყველაზე კარგი აპლიკაციების მქონე მოწყობილობა. რაც ალბათ დიდად ვერც გამოვთქვამთ და თქვენ გაქვთ რა საშუალება, რომ აი ამ სისტემაში, ან უკვე აწყობილ სისტემაში და გამართულ სისტემაში თქვენი აპლიკაციაც ჩასვათ სადღაც, როგორც ორი გზით. ანუ გააკეთოთ ვიღაცის დაკვეთა, გქონდეთ თქვენი სტარტაპი სრულებითაც და ან მეორე ვარიანტია, რომ გაფრთხილდეთ გლობალურ ბაზარზე, გააკეთოთ აპლიკაცია, რომელშიც ვიღაცა ფულს გადაიხდის რეალურად. ეს არის და ეს. და როგორ ხდება აპლიკაციის გაფრთხილება? კაი, დავამთავრებთ და ახლა ხოლმე გადავიდეთ კითხვებს. ბოდიში ვერ აპლიკაციის გაპიარება როგორ ხდება? აპლიკაციის გაპიარება კონკრეტულ მაგალითს გეტყვი, მაგალითად, აი ჩემ შემთხვევაში, ჩვენ როდესაც გავაკეთეთ ჯეოლარის აპლიკაცია, თუ მოკარეთ ყური, ეს არ იყო არავის დაკვეთა, ეს უბრალოდ იყო ჩვენი სტარტაპი იყო, ასე ვთქვათ, რომელიც უბრალოდ თქვით, რომ მოდი გავაკეთოთ, იმ პრო ბაზარზე არ იყო ასეთი აპლიკაცია და რასაც ვიყენებთ გასაპირებლად, ეს არის Facebook-ის რეკლამები. ანუ კონკრეტულად App Store-ს აქვს ესეთი ვთქვათ, ალგორითმი, რომელიც მუშაობს და ყოველ დღე, ვთქვათ, ტოპ 10 აპლიკაციას გაჩვენებთ Store-ზე, როცა შედეგს და ტოპ აპლიკაციებს. აპლიკაციებს მოხვედრა არის პრაქტიკულად შეუძლებელი და ხალხმა დღესაც არის კონკრეტულად როგორი ალგორითმი მუშაობს, რომელიც ამ ლის გაჩვენებს, ანუ ლის მიხედვით. ანუ აპლიკაციას შეიძლება თქვენი გვერდახულოთ, რამდენი გადმოწერა აქვს, რამდენი ნახვა აქვს, რასაც ნახულობთ Android-ზე. ეს ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ იმ კონკრეტული აპლიკაციის დეველოპერმა თავის დეშბორდზე აქვს, თავისი ადმინი აქვს, სადაც შეგიძლიათ ნახოთ რამდენი გადმოწერა აქვს, რამდენი ნახვა აქვს App Store-ზე და ასე შემდეგ. ანუ ღია მომხმარებლებისთვის არ არის. რამითი დიდად ვერ დაასკვნით თქვენი ანუ კი ალბათ პატრონი უნდა იყოს ამ აპლიკაციის, ხო? როდესაც აპიარებთ და შეგიძლიათ მაქსიმუმ დეშბორდიდან ნახოთ. ანუ გარედან ვერავინ ვერ ნახავს, რამდენად კარგად პიარდება. ერთ-ერთი საშუალება, რითიც შეგიძლიათ გააპიაროთ ჩემს, არის Facebook-ის ედები, ძალიან კარგად მუშაობს და ძალიან, ანუ კონკრეტულ რა პლუსი ამ Facebook-ის ედებს. თქვენ შეგიძლიათ მონიშნოთ iOS-ის ვერსიები, რომელზეც გინდათ რომ რეკლამა გაეშვას, გამოუჩნდეს, კონკრეტული მოწყობილობები, რომელსაც გინდათ რომ გამ, მაგათაც აი ამბობთ რომ 5S-ი არ მინდა და მინდა მარტო 6S-ი და რაღაცა 7 რომ გამოვა მე. და ან ასე შემდეგ, ანუ ეგ არის პლუსი, რაც აქვს Facebook-ს. და ასე რომ შეგიძლიათ მოუნიშნოთ მაგათაც ყოვანება, სქესი, ინტერესები, ანუ რა აქვს დალაიქებული, იმის მიხედვით გამოვხსენ, მაგრამ ფინანსური საკითხები თუ დაინტერესებული და ფინანსური გვერდები აქვს დალაიქებული, კონკრეტულად იმ მომხმარებელს ამოვარდებოდა და მე რომელსაც მაგას სპორტი მაქვს, არ მომივარდებოდა. და ეგ არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება, ბევრი იყენებს დღესდღეობით. რაინო კითხავს ყარგოთ კიდე? მე მაკითხვა jailbreak-თან დაკავშირებით. jailbreak-თან დაკავშირებით. იმიტომ რომ ძალიან ისეთი აქტუალური თემა დასწავლობთ, ძალიან ბევრი იყენებს მას და ბევრი ისეთი პროგრამა, რომელიც ანუ ფასიანია, აქვს Play Store-ში, Play Store-ი არა და უკვე App Store-ში. იყენებენ ამას და რატო არ ხდება ამ jailbreak-ს დახურვა თუ სპეციალურად არ აკეთებენ ამას? სრულად აბოლირებს ეს. ან ბოლოს როგორც ვიცი, პანგუარი ჩინური გუნდი, რომელმაც jailbreak-ი გაუკეთა უკანასკნელ iOS 9-ს, რომელიც ერთი ამბობდა, რომ იყო ყველაზე დაცული. ამ jailbreak-ი არის იგივე Android-ზე, რომ დაგუთავენ ხოლმე თავის მობილურს, რაც გაქვთ Android-ი, ანუ ისეთ ფუნქციონალს გიხსნით ოპერაციულ სისტემაში, რომელიც რეალურად თქვენთვის არის დახურული და მომხმარებელი ამას არ უნდა წდებოდეს. და iOS-ის შემთხვევაში თვითონ ყველაზე დაცული რომ არის, რეალურად არ არის, ესე ყველაფერი წდება დღესდღეობით. და ზუსტად იგივე jailbreak-ი არის კონკრეტული ოპერაციული სისტემა, რომელიც არის გატეხილი.
როგორც აი ეს ამას იმას იწევს, რომ მომხმარებელს აქვს ისეთ ფუნქციონალზე წვდომა, რომელიც მანამდე იყო დახურული. და მე როგორც ვიცი, 9.1-დან როდესაც გამოვიდა ახალი აპდეიტი, ეს დაიხურა, ანუ ის პანგუ, რომელიც იყო, რომელიც ეს ყველაფერი გააკეთა, ეს ყველაფერი დაიხურა, ანუ ეფლმა რეალურად მიხედა ამ საქმეს და ეხლა jailbreak-ი უკანასკნელი iOS-ის მე მგონი 9.2 გამოვიდა, რომელიც არ ხდება. ჯერ არ ხდება, ჯერ არ გამოსულა, შეიძლება ადრეთვეგან ქნა. და ანუ იდეაში კარგად მუშაობს როგორც ის ვინც ტეხავს ის ისიც და ეფლიც, იმიტომ რომ იმ დროს როცა გამოდიოდა ეს jailbreak-ი, შემდეგ აპდეიტზე იგივე პრინციპი აღარ ჭრიდა იმის გასატეხად. ანუ ეფლი რეალურად ამას ყურადღებას აქცევს. და რატომ არ უნდა იყოს ეს იყოს, ნუ ეს ეფლის, ანუ რატომ უნდა გინდოდეთ ახლა თქვენ რო იყოთ კომპანია და აწარმოებთ რაღაცა კონკრეტულ პროდუქტს და ჩათვალეთ რომ ადმინ პანელი აქვს თქვენს საიტს. რატომ გინდათ რომ ჩვეული მომხმარებელი მიიწვიოს ადმინ პანელს, ან რაღაცები ქნას შეიძლება ხო შეასწოროს. იგივე დაახლოებით იგივე ლოგიკა არის აქაც, რატომ უნდა უნდეს ეს რომ მისი ოპერაციული სისტემა ვიღაცამ jailbreak-ი გაუკეთოს, ანუ ისეთი ფუნქციონალი გამოიჩინოს, რაც მომხმარებელს დახურულია. მაგრამ რა არის პლუსი? იგივე ის გუნდმა რომელსაც ეს iOS 9 დატეხა, იმას შემდეგ თქვენ გაქვთ საშუალება რომ ჩაწეროთ სხვა აპლიკაციები, რომლებიც არ შეიძლება რომ ჩაწეროთ ჩვეულებრივ iOS-ზე, App Store-ის გავლით რაღაც კონკრეტულ აპლიკაციებს წერტენ და ძალიან მოყოლებული ვიყავით თავისი iOS მოწყობილობით. ან ჩათვალეთ რომ Android-ივით აქციეს, ან customization-ები გაუკეთეს, ძალიან ბევრი feature-ი დაამატეს, რომელიც არ იყო ჩვეულებრივ iOS-ში და კარგად იყენებდნენ, მაგრამ Apple-ისგან ასე ვთქვათ რეკომენდაცია არ არის რომ თქვენ jailbreak-იანი iOS-ი ჩაწეროთ, როდესაც გაქვთ ჩვეულებრივი ოფიციალური ჩემი ჩავთქმები რომ არ შეძლებ. კაი, კიდე სხვა კითხვები? ეს კითხვები აღარ. ვინ არის თქვენ შორის დეველოპერი, რომელსაც აქვს გარკვეული გამძლება კოდის წერის მხრივ? კითხავს არ დაგისვა. არა, ვინ? ყველანი მომხმარებლის კითხვიდან მოვიდით? ძალიან კარგი. ანუ რა შეიძლება გაგრძელებას ამ ყველაფრის? დავდებთ თვითონ ივენტში links ფორმას, სადაც იქნება კითხვარი. თქვენ როგორც ხდები, არავის არ გაქვთ გამოცდილება iOS პროგრამირებაში და თუ გაქვთ სურვილი, რომ გააკეთოთ თქვენი პირველი აპლიკაცია, სწორედ ამ შეხვედრაზე გვინდა რომ დაგპატიჟოთ. ესე იგი, იქნება ფორმა, რომელსაც თქვენ შეავსებთ და შემდეგ დაგიკავშირდებით და კონკრეტულ დღეს შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და გქონდეს 2 საათიანი პრაქტიკული ლექცია უკვე, არა ესეთი, სადაც კონკრეტულად თქვენ დაწერთ კოდს და გაუშვეთ თქვენ პირველ აპლიკაციას. ეს იქნება მხოლოდ ერთჯერად. თქვენ გაუშვეთ თქვენ პირველ iOS აპლიკაციას. თუ გაქვთ სურვილი, ის ფორმა შეგიძლიათ რომ შეავსოთ და შემდეგ დაგიკავშირდებით, ალბათ შეიძლება ამ კვირის ბოლოსაც, თუ გაქვთ სურვილი. ვის აქვს სურვილი მიიღოს მონაწილეობა, ხელი რომ აიწიოს. ეც არა. ანუ აპლიკაციას ჩვენ თუ ნახოთ, თქვენ დახმარებით. ხო, ჩვენ დახმარებით, გაუშვეთ თქვენ პირველ iOS აპლიკაციას. ან ფიზიკურად რო კოდი შეხებს, თეორიული კაია. ანუ იდეა უნდა ქონდეს. არა, არა, იდეა ჩვენი იქნება და შესრულებას და მაკების, ანუ უბრალოდ მოხვალთ დაჯერ კომპიუტერთან და რაღაც გარკვეულ მითითების შესრულების მერე, ანუ ეს გასაგებია რომ გავიარეთ თეორიულს, რომ აი X კოდი არის, Swift-ი არის, მაგრამ ნუ ეს თეორია, კაი დაიმახსოვრეთ და იცით რა გზა გაქვს გასავლელი, მაგრამ თეორია კონკრეტულად როგორ უნდა გადაჭრა. ეხლა ეს ყველაფერი გავიარეთ, თქვა რატომ იყო საჭირო ეს ყველაფერი და ანუ რო საჭიროა ეს ყველაფერი ვიცით, მაგრამ როგორ გამოვიყანთ არის, აი გვინდა რომ ეს მეორე ამოცანა გადავჭრათ, ანუ როგორ უნდა გავუშვათ თქვენი პირველი აპლიკაცია iOS-ზე, ან iPad-ზე და ნუ Apple-ში არ გვაქვს, მაგრამ ემულატორზე შეგვიძლია გავუშვათ. ეხება იმ კონკრეტულ ლექციას იქ გავაკეთებ რაღაც ციანსა განსხვავებულ ამოცანას და iOS-ის მოწყობილობას. რა მედია დაგაინტერესებს. მეტი კითხვები არ გაქვთ? აბა, სანამ დავიშლებთ. ვის აქვს iOS-ის მოწყობილობა თქვენში? კარგი რაოდენობა, ეგრე არის ყოველთვის, ანუ ნახევარზე ოდნავ ნაკლებს აქვს ძირითადად iOS-ის მოწყობილობები. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ გენდერული თანასწორობა მთლად დაცული არ არის. თუ გოგოები არიან სულ შეიძლება 100% საერთოდ. ნამცხარ დასრულდა. ხო, მეტი არაფერი გაინტერესებს. კონკრეტულად იმ შეხვედრასთან დაკავშირებით რაიმე კითხვები ხო არ გაქვთ? ვთქვათ რა იქნება, ან რატომ იქნება, ან ასე შემდეგ. ანუ მე მაგალითად როდის იქნება და საუბრობთ იქნება ამ იმ კვირის ბოლოს. შაბათ კვირას ერთ-ერთ დღეს რაღაც საუბრობთ ისეთ დღეს, იმიტომ რომ როგორც ხედავ, ეს მისაღები დრო არის, ალბათ შუა დღე, რომ ყველგან საღამო გაგრძელოს და არც იყოს 2 საათიანი შეხვედრა იქნება და კარგი იქნება თუ დაინტერესდებით, იმიტომ რომ ალბათ იქნება ხო შეხვედრა. ანუ აქ არის, სადმე კონკრეტულ იმაში ოთახში დავდებით.
ლეპტოპებით. იმის გამო რომ გვაქვს შეზღუდული რაოდენობის ლეპტოპები და თუ უფრო მეტი იქნა სურვილი ვიდრე ზოგადად პრომეთი გამოთხნა ვიდრე გვაქვს ადგილი, მე აი ზოგადად ის კითხვარი დაგახმარება, ანუ არაფერი ისეთი კითხვარი არ არის, უბრალოდ რას კონკრეტული კითხვები არის, რომელსაც შეგიძლიათ გასცეთ ფორმაში პასუხი და ასამიტოთ. იმის მიხედვით ავარჩევთ თუ იქნა იმაზე მეტი ვიდრე გვაქვს ადგილი. და როგორც ხელი აიწეთ იმ სავსებით ეპოქით იმ ადგილებს, თუ იმ კიდე არ დაინტერესდა გარიდან, ანუ ხელი არ აიწე. ასე რომ იმ შეხვედრაზე ალბათ უფრო კარგად დაინახავთ რამდენად ღირს თქვენ ყურადღებათ ეს კონკრეტული მიტი. კომპიუტერული ტექნოლოგია. კიდე? ნენელა ძალიან დიდი პაუზების მერე მაინც რაც კითხვის სვამდით. ანუ მე პანგუს იმას გავაგრძელებ. პანგუს დახურვის მერე ალბათ იქნება კიდე რაღაც კონდი, რომელიც შეძლებს იმ დაუშვათ 9-2-ის public beta-ს გატეხოს. შეიძლება იგი პანგუს. ანუ გამოდის რომ მომხმარებელს ეკარგება ნდობა iOS-ის თუნდა. ეგრევე ვიტყოდი, იმიტომ რომ ან ჩვეულებრივ მომხმარებელს ხო აი წამი მე ვარ ჩვეულებრივი მომხმარებელი მაქვს iOS-ის მაცხოვრება და ნახე ვიტუსა YouTube-ის ვიდეო, სადაც ვიღაც ამბობს, რომ პანგუმ გატეხა 9-2, ხო? მაგრამ ეს გატეხვის პროცესი არ არის ესე, რომ ვიღაცამ მოვიდა და რაღაც მოადო თქვენ მობილურს და გატყდა. ანუ რაღაც გარკვეული პროცესები არის გასავლელი, რაღაც მინიმუმ რაღაც უნდა შეერთოთ, გამოეცხრა მილიონ რაღაც უნდა გააკეთო, რომ ეს უნდა გააკეთო, როგორც წინ ფლიანი შეხო. ხო, უბრალოდ მე არ ვთქვი, რომ ეს მომხმარებელს რაიმენად ნდობას უკარგავს კონკრეტული ოპერაციული სისტემის მიმართ, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება დაჭდეს, რაღაც აწოლოს და გატეხოს. მაგრამ ეს მე როგორც მომხმარებელს ამისგან არანაირი საფრთხე არ მექნება, იმიტომ რომ ჩემ მობილურ თემას არ აქვს, ის ვერფშვერისამს, ხო? საბედნიეროდ ეგეთი გატეხვები არ არის, ჯერ რაღაც wireless რაღაც გვერდზე გაიარე და გაგიყდა რაღაცა, ეგრე ჯერჯერობით არ ხდება. შენ მომოჩი. ანუ მე როგორც მომხმარებელი, რომელიც არ ვარ iOS-ის და რომ ვიყო, ეგ არანაირად არ მაშულოდ არ დააგდებდა ჩემ ნდობას ოპერაციული სისტემის მიმართ. ჩემი ნდობა რაც არის iOS-ის მიმართ არის ის, რომ აპლიკაციები, რომელსაც ვიწერავ სტორიდან, ვიცი რომ შემოწმებულია და არაფერი ისეც არ იზამს, რაც მე დამაზარებს. ეგ უფრო მნიშვნელოვანია ჩემს მიმართ. აი, ხომ მოხდა იყო ესეთი кейსი. აბა. ეხლახანი. სურათების რომ გაჟონა iCloud-ზე? აა, ხო, მე ანუ რაც შიშველი სურათები იყო სხვადასხვა სამიტები ხალხის. ხო, მაგრამ ეგ არანაირად არ ნიშნავს, რომ iOS-ი არის ცუდი. ანუ რაღაცა შეიძლება თავის პაროლი ისეთად მარტივი პაროლი უთევს რაღაც კონკრეტულ იმაზე საიტზე ან იგივე iCloud-ზე, რომ ნებისმიერ შეუძლია გახსნა. 1-2-3-1-დან 6-მდე რო პაროლი გიდევს, არ უნდა ქონდეს პრეტენზია, რომ დაუშვათ iOS-ი არის ცუდი, ანუ რაღაცა არ გიცავს, ხო? ეგ არის ჩემი პრობლემა და არა ის, რომ ვიღაცამ iOS-ი გატეხა, იქ iCloud-ი გატეხა და დაანგრია Apple-ი და რაღაც სურათები გამოაშკარავა. ეგ არ იყო პრობლემა. ანუ პრობლემა იყო ცუდი მოპყრობა შენივე საკითხების მიმართ. ან თუ რაღაცა გაინტერესებს და თუ გაქვთ ეგეთი სურათები, ხო, არ უნდა იქონიოთ ეს iCloud-ში, ხო, ელემენტარ თუ გაქვთ იმის შიში, რომ ვიღაცამ შეიძლება ნახოს. ამიტომ ამით ისდომდნენ, რომ უბრალოდ ესე ძალით ჭრილი მიეყენებინათ კომპანიისთვის, ვიდრე ის, რომ რაიმე რეალური პრობლემა იყო ამით. ჩემ აზრი ეგეთი. ალბათ პრო ყველასაც ეგეთი იყო საბოლოო ჯამში, რომ თვითონ იმ კონკრეტულმა ადამიანებმა არ მიაქციეს დიდი ყურადღება თავის საკუთრებას. ეგ იყო და ეგ. აი, კიდე iCloud-ი გავიარეთ. მეტი არაფერი? მოვიშალოთ. თავისუფლება ხართ.